მოგესალმებით ძვირფასო მეგობრებო. დასაწყისშივე მინდა მოგილოცოთ თბილისობის დღესასწაული, რომელმაც ძალიან მხიარულად ჩაიარა. Კარგია თბილისობა, გახვალ ქალაქში, იქ იმერულ ყელს იყიდი, გურულ ღვეზელს დააგემოვნებ, რაჭულ ლორს შეჭამ, კახურ ხაშლამას გასინჯავ. აი ზუსტად ეს არის თბილისობა რა. Ერთადერთი დღეა თბილისობა, როდესაც დედა არეუბნება შვილს. ის ამოდი ჭამე და ჩადიო, იმიტომ რომ ქვემოთაცაა საჭმელი მაგ დროს. Სვათაშორის თემა საქართველოს ახლა აღნიშნეთ თბილისობა და თვითონ თბილისელები აღდგომას აღნიშნავენ ქალაქის თავისუფლების დღეს. Კიდევ ერთხელ გილოცავთ ყველას თბილისობას და ბოდიში, რადგან ახლა გადავინაცვლოთ უნდა პოლიტიკაზე. ო, თან რა ცუდია ნაბახუსებზე პოლიტიკა. Არა, უნდა შევეხოთ. Თან როდესაც ყოფილმა პრეზიდენტმა მიხეილ სააკაშვილმა ასეთი რამ განაცხადა. Ახტაცებული ვარ ერთიანი ნაციონალური მოძრაობის წევრების გამბედაობით. Ზუსტად ასეთია ნაცების ტრადიცია. დიახ, ვეთანხმები, ნაციონალური მოძრაობის წევრები ისეთი გამბედავები არიან, უკვე ყველაფერს ბედავენ. ხო. ვინც ბევრი გაბედა, ანუ ნიკა მელია, ბაჩო დოლიძე და ზვიად კუპრავა ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევათა კოდექსით ჯგუფურად ჩადენილი ძალადობისთვის დააკავეს. Ნიკა მელია იმდეჯერ არის უკვე დაჭერილი, პოლიციას თვითონ უთხრა. სხვათაშორის, ვიცი, მე მაქვს დუმილის უფლება და ყველაფერი რასაც ვიტყვი შეიძლება გამოყენებული იქნეს ჩემს წინააღმდეგო. Ანუ ზეპირად იცის უკვე ნიკამ. Ნაციონალებმა ეს ფაქტი გააპროტესტეს. Როგორ შეიძლება არაფრის გამო კაც ადმინისტრაციული ჯარიმა დაუწერო? ჩვენ დროს არაფრის გამო 8 წელი იყო. მართლა ხო ხაიცა. Ქართული ოცნების ლიდერი მამუკა მდინარაძე კი აცხადებს. პარლამენტის უკან აქცია იმართება, რომლის მთავარი ლოზუნგია არა რუსეთის აგენტებს. Და ამ აქციას ელენე ხოშტარია ხელმძღვანელობსო. ხო. ალბათ ამ აქციით ქალბატონი ელენე კონკურენტებს იშორებს. ხოშტარიას უთქვამს არა რუსეთის აგენტებს. რუსეთის აგენტი ჩემი თავი მეზარებაო. ხო. Და ნიდაიბოგ ვინმე ქვეყანაში რუსული საქმე აკეთოსო. ო, вот так вот. ო. არ ვიცი ახლა ვისი საქმის კეთება უნდა მამუკა ხაზარაძეს, რადგან აშკარად ორაზროვანი განცხადება გააკეთა. ნახეთ რა თქვა. გპირდებით მე და ჩემს გუნდს ეს შეგვიძლია, რომ ადამიანები გამდიდრდნენ. მაინც როგორ აპირებთ ადამიანების გამდიდრებასო? კითხეს მამუკას და ხაზარაძემ. Ვინ გითხრათ რომ ვაპირებთ? მე ვთქვი რომ უბრალოდ შეგვიძლია და მეტი არაფერიო. Თან რა უნდა კაცო? ზუსტად ისეა როგორც ადამიანის გაღარიბება, ოღონდ უღმაო. ისე ჩემი აზრით მართლა შეუძლია მამუკა ხაზარაძის გუნდს თქვენი გამდიდრება. მართლა უბრალოდ ამისთვის თავდები და სახელფასო ცნობა დაგჭირდებათ. მეტი არაფერი. Მაგრამ ვინ გაგამდიდრებს, როდესაც ბიზნეს ყოფილი სახალხო დამცველი ამუნათებს? Ნინო ლომჯარია პირდაპირ არ ცხმენს ქართულ ბიზნესს და ამბობს: ქართულ ბიზნესს მინდა ვკითხო, ღამე მშვიდად გძინავთ? ქართულ ბიზნესს პასუხი არ გაუწია, იმიტომ რომ მშვიდად ეძინა და ისე ქალბატონო ნინო, რაც 2012 წლამდე არ ეძინათ, დავაძინოთ ეს ხალხი საკმარისია რა კაცო. ამ განცხადებიდან გამომდინარე, როგორც ჩანს, ქალბატონ ნინოს რეიტინგთან ერთად ძილი წაკლია. Კაი, მორჩეთ ახლა პოლიტიკაზე საუბარს და თქვათ რომ ქუთაისის საერთაშორისო აეროპორტმა მე მილიონე მგზავს უმასპინძლა. ეს იყო პირველი მე მილიონე სტუმარი, რომელსაც ამ სიტყვებით დახვდნენ. ო, ეგი რა კაცი მოსულა? გობზანი ბატონო. აეროპორტის ადმინისტრაციამ სტიუარდესას მიაძახა, დაკალი ქათამი, მე მილიონე მგზავრი ჩამოსულაო. დიახ. Დიახ, ასეთი სტუმართ მოყარია ჩემი ქუთაისი. მილიონ ადამიანს ისე უმასპინძლებს, სკამზე კი არ გადავა მეზობელთან. აი, ამორიცხული. მე გადავალ ჩემ მეზობელთან და ვეტყვი გელა. ჩვენ აქედან მუსიკით შევეგებოთ სტუმრებს, კარგი? ჩვენს შოუს მუსიკალურად აფორმებს ბენდი მილიონში ერთი გელაგნოლიძის ხელმძღვანელობით. ეს მოეფერებით იმ ადამიანებს, რომლებიც თბილისს მოეფერნენ და გახდნენ თბილისის საპატიო მოქალაქეები. მას ასე შეეგებეთ: ბატონები გია ბაღაშვილი, ნუგზარ უბერი და ქალბატონი ევა ბაბალაშვილი. აპლოდისმენტები.
აპლოდისმენტებით. მინდა მოგილოცოთ ეს დიდებული ამბავი. Დიდი მადლობა მინდა გადაგიხადოთ მობრძანებისთვის. ძალიან გამიხარდა. ეხ ბატონი გია არაერთხელ ვწტუმრობს. Ქვიხარია და თქვენ პირველად ხართ ჩვენთან გადაცემაში, კეთილი იყოს თქვენი მობრძანება და ძალიან გაგვახარეთ ესე ამ შემადგენლობით. Თქვენთვის განსაკუთრებულ თბილისობას გილოცავთ. Ბატონებო, ქალბატონოება და ჩვენ ციხარულით ვეგებებით, ჩვენ საპატიო მოქალაქეებს. Მოსი მადლობა. Პირველ რიგში მაინტერესებს ესეთი რამ. Რა ეპატიებათ თბილისის საპატიო მოქალაქეებს ისეთი, რაც ჩვენ არ გვეპატიება? Მე ვიწყებ? Გიპასუხეთ, ქალბატონო. ალბათ აღარ გვეპატიება არაფერი, რაც ეხება თბილისს, იმიტომ რომ საპატიო თბილისელობა ისეთი ჯილდოა, რომ უნდა ვიცოდეთ რა ხდება კაი თბილისში და თუ ცოტა რაღაცა სწორი არ კეთდება, ესეც უნდა გავითვალისწინოთ და დავეხმაროთ თბილის და თბილისელებს, რომ გამოვასწოროთ ის, რაც საჭირო და ყველა აღტაცებული იყოს თბილისში. კი ბატონო, ნამდვილად გეთანხმებით. Რამეს ხომ არ დაამატებით, ბატონო გია, ბატონო. Ბევრი სხვა მინდა პირველ რიგში. კი, რა თქმა უნდა, ბრძანეთ. Მე მადლობით მინდა დავიწყო. Da, mădloba șen, Gheorghe, ro, aici te arăt ce olibru, adam ian nepsan, ești adam de pate, mi-mi tom rom. Robert Cabot, on eva, zise, bato, nu gdas. Im hela dam sa horebak. Kvehni sina șe, tvilisi sina șe, ce mi-mi sori, didi pate, vigere, ajak, matan ești adam opana, da. Da, ce heba sabati, tvilisi loba, stavi, stava, tvilisi loba, ukve sabati, vam bavia. Sabati, tvilisi loba, hom, fufla, didi, vam bavia. Da, imi stana ram tu ce ai din ero, sabati, e blata, ce ai, sabati, e blata, ce ბატონო ნუგზა. დიახ, ჩვენ ვიცხარით. გავიმეორებ და გავაგზელებ, გავაგზელებ, რომ ეს მართლა საპატიო წოდება, დიდი მადლობა ამისათვის. პატივია ჩემთვის, ჩემს ცნობილ ადამიანებთან გვერდით ყოფნა და თქვენს გადაცემაში და მე ვიტყოდი, რომ მეტი პასუხისმგებლობა, მეტი ერთგულება და მეტი სიყვარული ჩვენგან თბილისს. ბატონო, და თბილისელი. და თბილისმა შეძლებს და გვარად დააბრუნა ეს დედაქალაქმა ამ წოდებით, რომელიც მოგენიჭათ და კიდევ ერთხელ გილოცავთ. ქალბატონოება, დავიწყებ თქვენით. თბილისის საპატიო მოქალაქე და ლეგენდარული ადამიანის ბატონი ჯამლეთ ხუხაშვილის მეუღლე ბრძანდებით. ბატონი ჯამლეთი, ჩვენი უძვირფასესი დიდი ქართველი, უსაყვარლესი ადამიანი, მე პირადად ძალიან მიყვარდა, მიყვარს კაცო, მიყვარდა რა თქმა არის და რა თქმა უნდა და ძალიან მიხარია, რომ დღეს თქვენ ჩვენთან ხართ სტუმრად. ესე იგი, ბედნიერი ადამიანი ბრძანდებით, ბოლოს და ბოლოს თბილისის და ბატონი ჯამლეთის სიყვარული დაიმსახურეთ. ანუ ორივე ერთად რაღაცნაირად შეიძლება იყოს. Ну, რა გითხრათ, ლა არ ვიცი. ჯამლეთი ამბობდა, სადმე თუ ვიყავით ბაბალაშვილი, ხუხაშვილისა. ბაბალაშვილი, ხუხაშვილისა. არ უყვარდა, რომ მე სადღაც სხვანაირად გამორჩეული კი არა, უმაგისოდ ყოფილი. Da, ეს გვარი ყოველთვის ჩემთვის იყო მართლა საპატიო. Კი ბატონო. იმიტომ რომ ჯამლეთს ჰქონდა ისეთი შესვლა ყველგან და ისეთი გასვლა ქუჩაში. მეგობარი ამბობდა ჯამლეთზე, თუ შენ გინდა იქიდან რუსთაველზე გაიარო იმ პიონერთა სასახლიდან წინათ ესე ეძახდა პარლამენტამდე, საათნახევარი დაგჭირდებოდა. რატო? იმიტომ რომ ყველა მონაკვეთზე ვიღაცა ესალმებოდა და ყველასთან ჩერდებოდა. იმდენად დიდი ადამიანი იყო და არის ჩემთვის. ძალიან თბილი და ეს არავისთვის არ უწყენინებია და ეს რაღაც უცნაურობა ქონდა და კაია ეს. რა თქმა უნდა, კაი. ბედნიერი ვარ. მადლობა. კაი ხარით. ქალბატონება, როგორი გზნობა ხა საპატიო მოქალაქის სტატუსის დარება? უფრო საპასუხისმგებლოა თუ უფრო სასიამოვნო? აი ეს ორივე ერთად არის და რაღაც ეს ორი სიტყვა არ უხდება. აი საპატიო თბილისელობა უნდა დაიმსახურო. რა თქმა უნდა. თბილისში როცა ჩვენ მე და ჯამლეთმა აი კორონა რო იყო, მაშინ ქუჩაში ხო არ შეიძლებაოდა გასვლა და მანქანით უნდა გასულიყავი და ყოველ საღამოს დავდიოდი თბილისში და ჯამლეთს უხაროდა ყოველთვის, თუ ახალ აშენებულ სახლს ნახავდა, თუ გაკეთებულ გზას დაინახავდა და სულ ამაყობდა ამით. თბილისი მაგისტვის იყო საამაყო ქალაქი და საამაყო საქართველო იყო მაგისტვის, მართლა საამაყო ქვეყანა. ბატონო ნუგზარ, მოგესალმებით კიდევ ერთხელ. საპატიო მოქალაქე და ექიმი ბრძანდებით. ესე იგი, ჰიპოკრატეს ფიცის შემდეგ ახლა უკვე ვახტანგ გორგასლის ფიცის დადეთ, ხო? ასე გამოდის. ვსტილობ გავამართლო. კი ბატონო, პედიატრი ბრძანდებით. დიახ. ძალიან ცნობილი. ბავშვებთან უფრო მარტივია ურთიერთობა თუ მათშობლებთან? ჯით 50-50-ზე გააჩნია მშობელი ვინ არის და ბავშვი რა გარემოში იზრდება. ძალიან ბევრი სიტუაცია მაქვს ბავშვებთან დაკავშირებით, მინდა მათი ემოცია, მათი
გამომეტყველება მათი სიტყვები რამოდენიმე გავიხსენო. ძალიან. ჩემი მეგობარი შვილიშვილი ჩემი გაზრდილია როგორც ექიმის ერთ შვენიერ საღამოს მივდივარ კარებს მიღებს შვილიშვილთან ერთად და მისი რეაქცია ბაბუ ავათავარ უბერი რომ მოვიდა ავათავარ თუ რატო მოვიდა უბერი და ისევ გვარი ტრიალებს ერთ-ერთი ჩემი პაციენტი ამერიკაში გადადის საცხოვრებლად ოჯახი იზახებს ტაქს Uber tax და ბავშვი გაკვირვებულია და დედა Uberი აქაც არისო? იმას ტაქსო და გაუკვირდა. ანდა კიდევ ერთი სიტუაცია, როდესაც გადაგაჩინოთ არა. ერთ-ერთი კიდევ ასეთი სიტუაცია, როდესაც ავამყოფობის შემდეგ რამოდენიმე დღე ავგრძალე სკოლაში წასვლა. ბავშვის. Და ნუ გამოჯამთელდა ბავშვი, მაგრამ სკოლაში ჩასვლა აღარ უნდა უკვე და მშობელი აძალებს, რომ უნდა წახვიდე შვილო და კი მაგრამ ამობერსო ნახევარი საქართველო უჯერებს და თქვენ რატო არ უჯერებთ? ეს დაუჯერეთ რა იქნება. Და მინდა დავამატო, რომ მომიტევოს ყველა პატარამ და ყველა მშობელმა, თუ ჩვენ აქ რამე სიტუაცია გავაშარზეთ, ან რამე იუმორით ბევრი საქმე კეთდება იუმორით და გასაზრდელი. საკვირველია, ღმერთმა გაზარდონ ჯამთელები და ბედნიერები. და საპატიო მოქალაქეები. კი ბატონო, რაიმე მშობლებთან დაკავშირებით კიდე ხომ არ გახსენდებათ მშობლების საიტს? ძალიან ბევრი მშობლებთან ურთიერთობები ძალიან ხშირად, ძალიან ბევრი მაქვს. ადრე როცა ბოსნეულის პიურეს სახში ვაკეთებდით. დიახ, და სახში აკეთებდნენ. Da, იყო აი კარტოფილი ასეთი სტაფილო ამდენი ჭარხალი ამდენი რაღაცა და ექიმებს ჰქონდათ ასეთი რეკომენდაცია რომ დაახლოებით 10 სანტიმეტრიანი სტაფილო ბოსნეულის პიურეს მომზადებისათვის და ტელეფონი ბაზრიდან ექიმო 9 სანტიმეტრიანი შეიძლება რავკნათება ხო ნუ რა სიზამ ზედმიწევნით უყვებით ექიმების რჩევებს რეკომენდაციები შესასრულებელია ხანდახან ბაზრიდანაც ბაზრიდანაც პაჩორი ბატონო მივედით ბატონ გიამთეც ბატონო გია აგერვარ თქვენ ჭირიმა ესე იგი გილოცავთ რა თქმა უნდა კიდევ ერთხელ და მობილურში თქვენ სახელს წინ საპატიო მოქალაქეს მივაწერ ანუ საპატიო მოქალაქე გია ბაღაშვილი ასე ჩავწერ ტელეფონშიაც რა საპატიო მოქალაქის წოდება მიიღეთ აი იუმორინას კონცერტის ბილეთების ფასი ხომ არ გაძვირებულა როგორ გეკადრებს არა ხო მიიღეთ ასე თუ რაიმე აქვს ჩვენს კონცერტებს უფასო ხდება დადებითი უფასო ხდება თუ მერტ მაგრამ მაგამდე მივიდეთ კი ბატონო კი ბატონო არავითარ შემთხვევაში გავსი რა მარიქნა პირიქით თუ რამე გამოარჩევს დადებითი ეს არის ისა როგორც აქამდე იყო ხალხთან ერთად და ხალხი გვერდით ასევე გავაგზავნებ ცხადია და მაგ პირიქით მაქსიმალურად შევეცდებით რომ იყოს ხელმისაწვდომი როგორც ადრე საპატიო თბილისელებისთვის უნდა გახდეს უფასო ე ყოველთვის მასე იყო და ასე იქნება რა თქმა უნდა ეს თავი ესე იგი მე ისე ფულის გადახდა მიწეს ხო გილეში ასე გასაპატიო მოქალაქე არა საპატიო მოქალაქე ვიძები და ძმაკაცებისთვის აა ბეგა მე მეორე გრაფაში უკვე გადიხარ ბატონო კონსერვატორია გაქვს დამთავრებული კი ბატონო მაქვს პატივი კი მაგრამ სულ თყუილად გიწვალიათ რა კი ხო კი კი აგერ ჯიმის არ დაუმთავრები არაფერი და ალბომს უშვებს უკვე ვერ გამოუშვა ალბომი. გამოუშვა ალბომი რა, კი ბატონო. ბატონო, ერთი სიტყვით არც მუსიკა გეშლებათ, არც იუმორი და არც ქალაქელობა, ხო ასე გამოიხსენეთ. ხომ არ გაიხსენეთ რამეს გეკნებათ ეხა თქვენ ისტორიების გარეშე არ მოხვიდოდით ჩვენთან, იმიტომ რომ ეს ჩვენი მიმოსვლა სულ ისტორიებითა ერთმანეთთან. რადგან საპატიო თბილისელი არის თემა და თემა და ცნობილი საოპერო მომღერალი ასევე თბილისის საპატიო მოქალაქე პირველ ნაბიჯებს დგამს. ბიძა ყავდა ამ კაცს ესეთი საქმიანი კაცი, მაშინ საქმოსნებს უწოდებდნენ და დღეს ნუ ბიზნესმენი იქნებოდა. და ესეთი რესტორნების ქსელი ჰქონდა, მაშინ არაფორმალურად, მაგრამ მისი იყო და მოგლეთ ეს ბიძა ამეთანი ეჭვის თვალით უყურებს ამ თავისი საყვარლის მეშვილის საქმეს, იმიტომ რომ ჩვენ მის თვალში კაცი ახლა საქმეს უნდა აკეთებდეს. საქმეში იყო და ახლა სიმღერა კაია, მაგრამ საქმეს ხო უნდა მიხედოს და ახლა სიმღერა რო თან საქმე ასე არ უყურებს ამ საკითხს და თან არ უნდა რომ პირდაპირ უთხრას ახლა უყურს და დელიკატური გზა უნდა რომ მოძებნოს რომ მიუთითოს. Ну, თორე გზაცაც დაგაცვები ისე და დაუზახა და ეკითხებაო, შვილო. აი იქო, იქო როიალთან რო დაგაყენებინო, აი ესე. აი
ესე რო დაგაკიდებო, ესე რო და აი ესე რო გამღერებენო. აი ამაში რას გიხდიანო? ეხლა ის ამბობს რომ მაშინო 300 მანეთი ძალიან კარგი ხელფასი იყო. და მეო ესეთი სიამაყით ვუთხარიო რომ 100 მიხდიანო და თვეში 300 მანეთსო. შვილო, მოდი ჩემთა რესტორანში. იგივეს გაკეთება მოგიწევსო. აი ესეო. ბროწეული დააწურე მწვაცო და დღეში მოხსენ 300 მანეთს როგორ თავი დაანები არ გინდა ეს ოპერა და აი აუ კაი ისტორია. ამ შემთხვევაში საპატიო თბილისელს არ ეხება, მაგრამ თბილისს ეხება, იმიტომ რომ თბილის ურთულესი წლებია გავლილია ჯერ საუკუნების სიღრმეში აღარ შეყვევი, მაგრამ ჩვენს ყველას ერთად გვა გავლილეს ყველაფერი უზერო იწყებოდა უშუქობა, უგაზობა, უწყლობა ასე შემდეგ და აი ესეთი პერიოდია და ჩემი ერთი მეგობარი ბედნიერი დღე გათენდა და ტყუპები შეეძინა გოგოები და ის პერიოდია რომ რესტორანში პირდაპირ გაეშურნენ და ატყდა кейფი და ის დროა, როდესაც აი мама რომ მოითხოვდა რომ ახლა ბავშვი მაჩვენეთ. უნდა მივიდე და მიადგა სამშობია როს ბახ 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 შოლებრიან ბავი ამაში. ბავშვი ჩამომიყანეთ ისე დღეში ეს. და מחარობელი ახლა იმას თავის ისაა სიხარული რომ ჩამოვა ეს ისე არ დარჩება ასე თქო უყურადღებოთ. უსაჩუქროდ. ხო უსაჩუქროდ და ეს ყובה რო ბიჭო. კი ვიცი რომ მაგარინასო მივარო რა. თრალი კი ვარ მაგრამო ზუსტად მახსოვს რომ ტყუპი გამიჩნდაო. და ბიჭო რო ჩამოდის ხო ხა მაღალი კიბეებიო და ჩამოდი ჩამოდი აშკარად ერთი ბავშვი უკავია ხელში რა ბიჭო არადა ტყუპი გამიჩნდა მაგას გამოფხიზდი მაშინვე რო ჩამოიყარა מחარობელმა და პირველი რას უთხარი რომ მეორე სად არისო და რა ადგინა შვილო ზუსტად ეგეთია მეორესო ნიმუშად ჩამოუყარა ნიმუშად გამლეტი ყოველთვის იყო თამადა ხო იცით ხშირად და ბოლოს ერთ სადღაც ვარ არ მიდავდგოდ თამადის მოადგილე ამბობს რომ ეხლა ბატონი ჯამლეტი იტყვის შემაჯამებელ სიტყვასო და მე ის ამბობს შემაჯამებელი არა შემაჯამლეტებელ სიტყვას ვახ რა კარგია რა კარგია ესეთი კარგი ისტორიები არაჩეულებრივი ამბები და თქვენისთანა არაჩეულებრივი სტუმრები რა ძალიან მიხარია და მაგრამ არიან ადამიანები რომლებსაც არასაპატიო მოქალაქეობაც უნდა მიენიჭოს ასეთებიც არიან მაგალითად ისეთებს რომლებიც დაჟინებით ითხოვენ რომ გახდნენ საპატიო მოქალაქეები მაგრამ არაფერი გაუკეთებიათ ამისთვის მაგალითად ჯიმი ჯაბოვიჩი ხო პრეტენზიებით არის მოსული ბიჭი და თუ არ იქნებით წინააღმდეგი შემოვა ერეკი ძალიან მაინტერესებს მომძანდი თუ შეიძლება გამარჯობათ იმერიდება საპატიო მოქალაქეზე და უნდა გამორძეთ აქ ხო გიგაძლებთ შეობათანო გამარჯობა ჩემო თბილის ქალაქო დაგარგული შენიშვილი მევედი მე და მოგესალმებით არც თუ ისე ბევრი რამის ლაურიატი რომელსაც შვიჯელ უთხეს უარი თბილისის მოქალაქეობაზე ჩიმი ჯაბაზი ამაზე საკმაოდ უკმაყოფილო ჩანხარ გადარეული ვარ გამო ფიზიკო მე არ მაძლევ თბილისის საპატიო მოქალაქეობის სტატუსს და ვლად არამოვს ამერიკის ვიზამ ეცია თბილისის საპატიო მოქალაქეობა რომ გინდა თბილისელი ხარ საერთოდ თქვენ ყარაჩოღელი ჯიმია გაგიგონი რა აბა ფეიქრებზე მნახე ვინ არის პირველი თბილისის მოქალაქე ვარ რომლის პირადობაც 6000 იწება რო იცოდე კი მომისწრე როგორ ფიქრობ აი რატომ იმსახურებ თბილისის საპატიო მოქალაქე პირველ რიგში იმიტომ იმსახურებ რომ თბილისი ვიცი ხუთი თითივით აძლევე გიაბაღაშვის ახა საპატიო რა აქ ამას გაფუჭებული საპატიებელი რო კონდეს რა მაგი მე უნდა მომცეთ მე უნდა მომცეთ თბილისის საპატიო მოქალაქეობა მე რა დამსახურებები მაქვს იცი შეიძლება ხა მე მუსიკოსი არ ვიყო შეიძლება არქეოლოგი არ ვიყო შეიძლება კომპოზიტორი ექიმი არ ვიყო ჩემო ბატონო მაგრამ 19 წელია მე ქილას ვიხდი ისე რომ ერთი დღე არ ჩამიგდია და არ მეკუთვნი ა თბილისის საპატიო თბილისს დრაიტ თბილისს თბილისს მე რო ჩამედი ბალავერი იყო ჯერ ჩასმული ბერებები დრე აბა ასე გაი როი ძალი აი თბილი მიყვარ ბატონო გია რა უნდა გითხრა აგერ მიწერია თვი გია ბაღაშვილი არის რო საპატიო მოქალაქე თბილისის ეგეც ახლა იუმორდას მუსიკალური ხემძღვანელი არ მყავს გაძლო მომისმინე თუ იცნობთ აი სხვა საპატიო მოქალაქეებს თბილისის ძალიან ახ იმდენად ახლოს ვარ თბილისის საპატიო მოქალაქეებთან ბაბი ბიძიკო იმ დღეს ბატონი ლადო კახაძის მანქანას გაუს ისი ახლოს
Amatuio, patonio taravijo, cuaselio, paton gemal bagașului, amatuis, două rigebia, te-ai spilit sabatio, bagas, tam s-a hulevat tundona, honda get, cu atmagi, ce gai, nerevie, ragit, harim, raut, cu imena, armazleu, armazleu, tatu eugeizez mai țartui, gauscri, buze, e tu armazleu, sabatio, care. Spata joris, e tingurgi am bobda, ce vse, tau cari tosuri, carcue ulipi rouneva, mosuri. Ha, ce da, gata, carcue ulipi. Mă uiți, a tvilisec gitari, ori situarea. Ara veri, ara ari, e tvilisi, rai, hot, baton, nuxar, baton, ok. Ce ule, primi, tergiola, canate buliodra. Ara veri, ara, ra unda e, tvili, mere, ha, cic, babul, abe, acoi. Eri, roșemo esia, tvilis, akena și mă vine turbe, solo laki. Are ulic, zebi, da, dar, babu, ce? Cua, kmiri, ho. Kmiri, are, cu arci tonar, ce da, stați, cu ce da, ce zebi. Poate, war, tam da bali, war, unda da megere, bia, mama ce mi spis. Șteri roi, tebi, dau na, egoneba, da megere, bia, mama ce mi spis, da megere, bia, ara peria lui, ei, basta, da megere, bia. Ragața, ho, da, ghi. Aura ca mă mișcă, aha, șegizli. Șegizli, aha, nu mi-am arătat organizatorul, sunt rubel camera și zghiza. Sada, organizator, buana, te vedem. Tbilisi, sabat, eu bocala, că arbi, dacă mergi, tu și doba și cum desfara. Controliori, mai zgav, schiletro, bileti, ruarma, autobuși, arma, nici n-au să arma. Dar nu am văzut. Arbi, sabat, eu bocala, că conde, tu ești, bato, nu zgav, bato. Magram, e că tu. Filarmonia asta, când au hedi, când au arsul ei bia beuri. Ierti, când a câteti, cu ce bise celule? Ei, gâșe izleva, viu ara. Shed, magi, tamila geda. Calbator iriba socatas, mede vila pana geda. Magese, ara, problem. Ara, amor ce ulisconi. Ok. Da, mai interesant. Da, tu cred că tu vii să stai pati omul calakes. Vada gada cileba. Se scrie pati eba. Ara. Apa, iese, da, tu vii. Polo, se aici aude, diehla, me. Hoi, mar, a cheta unde... Ma da tău iz cunțuz de, la numeri paie tori ce ai vizit. Ike da că, se aude, diehla, mă, mi a cheta în soț hali, iar tăuar, să ne mag status ar munțe, me. Mi se sucă. Gada ce so, halco, gada ce so. Să da, bă, că dar ce ni-l rău, mar, la armiste, se mă să pati eu mă... Ola perzina. Ola perzina, ki, ert ormuț da samțelizaci. Raviți, Madlova mi da, kada gihadot, mi mogzane gistvis. Kidevelit, madlova gihadot. Arachovlebi istumrobistvis kidevelit. Madlova. Tbilisielobas, tan Tbilisi sapatio mokalakhebi qos. Tunat ertis simghera batonogia daamshvenebda nametnava damangos. Batono. Kuchas gavqebi metekhta, tsvane chadrebta. Da gorgasalis maghlida. Momesala meba, tagashale chemo, kabilo simgera, sikvaruli tkuli, arigaleva, chemi natsnobi kuchebi, isela melia, tsvimis tsvetebi gameshi. Materia Akaris chem imtats minda Akadgas deda kartlisa Akemreva gus chem imitadam tavari chem sam shoblo akari Ia Bagashvili, Nugza Ruberi da Kalbatoni Eva Babalashvili, iqven dreshveni stumrebi aplodismenti. Dakarit dabtapebs, radgan dres chveni gadatsemis stumaria Kalbatoni Maia Jabu aplodismentebi. Să
გესალმებით, ალბატონო მაია. გესალმებით. არაჩვეულებრივად გამოიყურებით პირველ რიგში. უნდა გითხრათ. Da, დიდი მადლობა ასევე მობრძანებისთვის, ესეც აუცილებლად უნდა ითქვას. მადლობა. Da, როგორ ბრძანდებით, ესეც გითხარით. Gadasarevat. Კარგია. Იმდენი კომპლიმენტი მიიღე, რომ ძალიან კარგად. Ცდილობთ, ცდილობთ. ძალიან კარგი მიხარია, რომ განწყობა შესანიშნავია. ესე იგი, დავიწყებ ასე. Ну, მე ქუთაისელი, თქვენ მეგრელი, გელა კახელი, თათა რაჭველი, ბაბი ზესტაფონელი, ჯიმი ბაღდათელი, თელი თბილისი აქ არის, ქალბატონო. Heli Tbilisi, ეს არის თბილისობა. ეს არის თბილისობა. თბილისიც და თბილისობა, ცნაუნდრებო. მინდა დღეს დავიწყო ლაპარაკი თქვენი სიმღერით ლეგენდა თბილისელი. ყველასათვის მართლაც რომ ლეგენდა თბილისი არის ლეგენდარული სიმღერა და ყველასთვის საყვარელი. სხვათაშორის ნაწყენია ბევრი თქვენზე ქალბატონო მაია ამ სიმღერის გამო. ესე იგი, თურმე თქვენ რომ იმღერეთ ლეგენდა თბილისზე, ბინებს მოემატა ფასი თბილისში. ისოდით ამის შესახებ? Ara, mes cu pretenzia maximus menili. Aba. Lampione biciavac. Chakra lampione. Ah, lampione biciacra tu gai simgari șembe. Iqavit legendarului bavșta muzicalul ansamblis mziuris cevri. Tkuen staubaze ambobne, nachvenet psoplios ez bavșobi da omi agar iknebao. Albatonu mai samțuharot, rogor chans vigațeb, jerat arak tkueni namgheri monasmeni, imitom rom სამწუხარო რეალობა, მაგრამ იმედია მოისმენენ, მოისმინეთ. ისე ბავშვობაში ზოოპარკში რომ გინოდათ წასვლა და ლეონიდ ბრეჟნევთან მიყავდით, ცოტა გული ხომ არ წდებოდათ? ვერ ვიტყვი რომ საკმაოდ კარგად ვერთობოდი. ანუ ბრეჟნევთანაც კარგი ზოოპარკი იყო, თუ როგორ? შვედურად ვერთობოდი ჩვენ ყველგან. ხო. ანუ არიკლებდით გართობას. სხვათაშორის ჩვენც გვაქვს აქ პატარა თბილისობა მოწყობილი, ხა ნუ ფლათ ისეთი არა, ნუ სიმღერა, ცეკვა, გართობა, რაღაცა მხიარული ამბები, ერთი მწვადის შეწვისნება არ მოგწეს. ხო და ნუ რაღაცნაირად უსაფრთხოების მიზნით, უსაფრთხოების მიზნით, მაგრამ თუ პატივი დაგდოთო და ქალბატონი მაია გესტუმრათო, თხოვთო რომ ერთი სიმღერა აუცილებლად შეასრულოს. ხო და იმიტომ რომ თბილისობას, ამ ქალაქს და ამ ქვეყანას ისე არაფერი არ უხდება როგორც თქვენ და თქვენი სიმღერები ქალბატონო მაია და თუ დაგვდებთ ამაზე პატივს და შეასრულებთ ძალიან მადლობელი დარჩებით. სიამოვნებით. გიმღერებთ და მიულოცავ ამ სიმღერით ყველას თბილისობას და მე ვარ ბედნიერი რომ ამ სიმღერით გამიცნო ხალხმა და დღემდე ძალიან დიდი სიყვარული და სიამოვნებით ვასრულებ ამ სიმღერას. კი ბატონო. ისე ერთს კითხავ, ქალბატონო მაია, სანამ უშუალოდ სიმღერაზე გადავალთ, აი ახლანდელი თბილისობა და აი ძველი თბილისობა. სუპირველი თბილისობაც მახსოვს. გახსოვს, ხო, აი განსხვავება მაინტერესებს უბრალოდ ის გულწრფელად. ახლანდელი ვიცი როგორიც არის. ხო, ახლა უფრო მასშტაბურია, მაგრამ ნუ რაღაც არ ვიცი, ვერ ვიტყვი, ალბათ განწყობა არის მთავარი. განწყობა მაშინაც არაჩვეულებრივი იყო და ახლაც, იმიტომ რომ ყველა ძალიან ელოდება თბილისობას და მე მგონი ეს არაჩვეულებრივი ზეიმია დღესასწაულია, რაც დაფუძნდა და რაც მართლა ყველას უყვარს განურჩევლად ყველაფრისა. განურჩევლად ყველაფრისა, კი ბატონო, ნამდვილად. და ველოდებით ხოლმე ყოველთვის და მართლა ძალიან ლამაზი დღესასწაულია, ძალიან ფერადი, ესეთი შემოდგომას რო უხდება და აი რა ვიცი, ყველაფერი ერთად რომ შეკრულია, ყველას ერთად უყვარს. ყველაფერი ერთად არის აი ამ დღესასწაულში, ის რთველიც, ის შემოდგომაც, ფერებიც, განწყობაც და რა ვიცი, გვიხდება საერთოდ დღესასწაული ქართველებს, სიყვარული გვიხდება და ბედნიერება გვიხდება და ეს ჩვენს ხელშია და მე მინდა რომ ყოველთვის გქონდეს ამის სურვილი რომ ერთად ნამდვილად გეთანხმებით რაც დღეს გვაკლია აი ეს არის რაც თქვენ გძანეთ და ეს კარგად გამოგდის ჩვენ რასაც ჩვენ ოჯახებს ვუსურვებთ აი ის უნდა უსუროთ და ვაკეთოთ ყველამ ჩვენი ქვეყნის ნამდვილად ეგრეა როცა ჩაქრება ჯადრებში ლამპიონების ნათება შენი წარსული ქალაქო მე თვალწინდა მეხატება ზღაპარია თუ ნამდვილი ვინ მოიგონა ფიდიცის არის მეორე ლეგენდა რატომ დაგერქვა თბილისი? რატომ დაგერქვა თბილისი?
ხმარში ულები მწვანეა თაში თოვლია ზეგანა ხალხიც თბილი და მზეც თბილი ესაა ჩვენი ქვეყანა ოდა ამბობენ სახელა მიდომ გიწოდეს თბილისი ზღაპარია თუ ნამდვილი ვინ მოიგონა ვინ იცის ვინ მოიგონა ვინ იცის ვინ მოიგონა ვინ იცის ალბათონი აია ჯაბუა იყო დღეს ჩვენი გადაცემის სტუმარი. აპლოდისმენტები კიდევ ერთხელ. მოგძანდით ალბათ. მაშ ასე მეგობრებო, დღევანდელი გადაცემაც დასრულდა. ის დრამა ინტერესებს ისა. თბილისობა მორჩა უკვე? კი, ბიჭო, ხო ამე ვისუნთქი, არ ვიღავი გაჭიმული კაცი. შევხვდებით პარასკევს 10 საათზე. ძამი აბა მომავალ შეხვედრამდე კარგად ვანდებოდეთ.